ყველასათვის საყვარელი ხმა, ყველასათვის საყვარელი სახე, ეთერში არასდროა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და დღევანდელი ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი გახლავთ უმშვენიერესი და უნიჭიერესი ანი სირაძე, რომელიც ესე რაღაცა ძალიან ფერადია დღეს და ძალიან ლამაზია. აქვე მსურს აღნიშნო, პრინციპში გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, აქვე შეგიძლიათ გვიყუროთ და თავად შეაფასოთ ის, რომ ანი მართლაც ძალიან ლამაზად გამოიყურება და რასთავარია მიყვარს ესე ფერადობა. ფერადები მაწვი. ხო, როგორ ხარ? რა ვიცი, კარგად შენ? მეც კარგად ვარ. ძალიან მიხარია ის, რომ აი ესე ლამაზ ფერებში იხსნება მოკლედ დღევანდელი ჩემი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. მადლობა შემოწმების. შენ მოხვედი ახალი სიმღერით, ამ ახალ სიმღერას ვიდეო როლიც აქვს. კი ბატონო, შენებული ვერსია ამ ყველასათვის. ნაცნობი სიმღერის და ჯერ სანამ ამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, მოდი გითხარი რა ხდება კიდევ ის სხვა საინტერესო შენსკენ და როგორ გრილდები საერთოდ ამ ცხელ ზაფხულში? როგორ გრილდები ამ ცხელ ზაფხულში? დაისვენე უკვე თუ ვაპირებ სადმე წასვლას? აი რუჯი ხო მოკლედ, კი რუჯი გაქვს, თეთრი ვარო ხო. ბასეინზე დავდივართ მე და ჩემი მეგობრები, აუზ უბრალოდ სწორედ და იც რა არის ამ კლიპზე იმდენად ვიყავი ხა გადართული, ჩვენ მაისიდან ვაკეთებთ ამ კლიპს, იმიტომ რომ ვინც ნახა მაყურებელმა ხა მიხვდება რომ ძალიან ბევრი გრაფიკა იყო, ძალიან დიდი დრო დასჭირდა მონტაჟს და ძალიან ბევრი ვიწვალეთ, მართლა აი ანრი მსული და გული ჩადო ამებს ათენებდა რომ მოგვესწრო და აქედან გამომდინარე აი ყველაფერი, ყველანაირი ყურადღება ქონდა მიქცეული კლიპზე და მაგრამ თვეებია მუშაობა პრინციპში, როცა გინდა რომ კარგი კარგი პროდუქტი დადო, რაღაცა გარკვეული დრო ნამდვილად ჭირდება, მე ერთ დღეში და ორ დღეში არ ხდება ეს ყველაფერი და მით უმეტეს ეს კლიპი ისეთია რომ ხო ფანტასტიკურია, მინდა მოგიოცო ეს წარმატება და სანამ კლიპზე ვისაუბრებდეთ, აი მე მაინტერესებს ამ სიმღერას, ამ სიმღერის ავტორი გახლავთ ბებიაში ყველასათვის, ნუ კი ბატონო, საყვარელი და უკვდავი და უბერებელი კომპოზიტორი და აი როგორ მოხდა ამ სიმღერაზე არჩევანის გაკეთება, ვის ეკუთვნის აი ეს იდეა, ის რომ ესეთი სახით გაკეთებულიყო და ასე შემდეგ და ის რომ ამ სიმღერაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიმღერა აქვს ხო ეთერჭელიძეს და რატომ ეს სიმღერა დინარე ხიდის ქვეშ არ ვიცი, ალბათ 1-200 ვერსია არსებობს. ყველა იდეა აბსოლუტურად, ყველაფრის იდეა ეკუთვნის ანრი ჯოხაძეს. თვითონ ანრიმ შემომთავაზა რომ მოდი დინარეზე არც მიფიქრია. ანუ ეს სიმღერა იყო. ხო, ანუ არც მიფიქრია მე დინარე ხიდის ქვეშ რომ გამეკეთებინა და აი ანრიმ ესე შემომთავაზა, მოდი ესე გავაკეთოთ. სიმღერის ვერსიის ავტორიც გახლავთ ანრი, იმიტომ რომ მისი ვერსია. არანჟირება მას ეკუთვნის. არანჟირებაც მას ეკუთვნის, საუნდ მასტერინგიც. და კლიპს ეკუთვნის და კლიპიც. კი. და მღერი შენ. კი, მღერი მე. გასაგებია. ხო, ასევე მინდა მადლობა მოვიხადო, ვინც ძალიან მთავარ როლს შეადგენდა. თამაშობს კლიპში საბაჭენიძეს მოდელს და მეიქაპისთვის ალექს სტუდიოს. ძალიან დიდი მადლობა. გასაგებია. კარგი, სამომავლო გეგმებს რაც შეეხება ჩვენ ამ სიმღერას მოვისმენ აუცილებლად. რაც თავარია, აქვე მსურს ისიც აღნიშნო, რომ ну მაინც აფხულია, შესაბამისად ბევრი ადამიანი უკვე გასულია ქალაქიდან, ისვენებს და ვინც ვერ მოახერხა ამ ვიდეო რგოლის ნახვა, ჩვენს YouTube არხზეც არის ეს ვიდეო ადვირთული. კი ბატონო, შეგიძლიათ იხილოთ და გუშინ წინ გავიდა ხო მასია. ხო, 4 შაბათს გავიდა Prime Show-ში სიმღერის კლიპს პრემიერა. კი ბატონო, კარგი, სამომავლო გეგმებს რაც შეეხება ხება სამომავლოდ რაც შეეხება მივდივარ დასასვენებლად. აგვისტოში დასვენება ხო? ხო, იმიტომ რომ აი უკვე მართლა გადავიწვით ყველა და აუცილებლად უნდა დავისვენო და შემდეგ რა თქმა უნდა სექტემბრის უკვე გვაქვს უკვე რაღაცა იდეები უკვე დაგეგმილი წინა გაწერილი. ხა არ დავაანონსებ ვინ, მაგრამ უკვე ორმა კომპოზიტორმა დამიწერა ახალი სიმღერა. ერთი იქნება ძალიან ენერგიული, მხიარული და მე ხო აი მეორე უფრო ისეთ იქნება ცოტა. სხვათა შორის აიხლა ხო აღნიშნეთ, გულწრფელად გეტყვი. მიუხედავად იმისა, რომ შენი ბევრი ესეთი ენერგიული ტემპიანი სიმღერები არის ბაზაში, ძალიან მიყვარს. გამოვარჩიე მამუკა ჩარკვიანის სიმღერას. აი, ძალიან კარგი ვერსია და არ ვიცი ეთყობა მე მიყვარს ეს ტემპიანი სიმღერები. არა, სხვათა შორის რატომ მეტირება სიმღერი ცხოვრება? აა, ზოგადად იცი რა არის თაკო? იცი მე ვერ რატო ვთვლი რომ კარგი გამოვიდა და სანამ მამუკამ არ მოისმინა, მე აი საერთოდ აზრზე არ ვიყავი, კარგი გამოვიდა, ცუდი გამოვიდა. ხუდაებოდი, იმიტომ რომ ფილარმონიაში მისი გრანდიოზული კონცერტი ჩატარდა და იქ შევასრულები როალ სიმღერა და ძალიან რომ მოეწონა. ჩვენ ანუ ვიმუშავეთ ზუსტად იმაზე, რომ როდესაც კომპოზიტორი წერს სიმღერას, აი ის რაც აქვს ჩადებული მთავარი, მე ვფიქრობ არ უნდა დაიკარგოს. აი მდინარეზეც ესე მოხდა, აი რაც ეს ვერსია რომელიც გამოვიდა,
ზუსტად ამ სტილში დაწერა ჩემო ბებიამ, როგორც დედა ჩემო გადმომცა. იმიტომ რომ სხვადასხვა ვერსიები ამ სიმღერის. მე მოვიტანე ის ვერსია, რომელიც თვითონ კომპოზიტორმა ჩადო გული და სული. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ შემთხვევაში კი აი ყველაზე მომგებიანი მაინც ის რჩება ზოგადად, როდესაც აი იმას არ წაუშლი, რაც არის მისთვის მთავარი. თუმცა ალბათ დავითანხმები, რომ რთულია და როცა ის შეგეძლია მომღერალს შეცვლებს. აი, როდესაც კობა მესხი არ საკეთებდა მამუკა ჩარკვიანის სიმღერაზე, აი სულ ცდილობდა კობას მოკითხვა, სულ ცდილობდა, რომ აი ის რაც იყო მთავარი, თუნდაც არანჟირებაში არ დაერღვია და ყოფილიყო მაინც ძირითადის, რაც ორიგინალი იყო. უბრალოდ ჩვენ გავაკეთეთ ახლებული ვერსიით, ახლებური ინტერპრეტაციით, მაგრამ ის რაც იყო სული და გული, ის არანჟირებას, რომელიც დღევანდელ დღეს შეფერება თავისთავად, მაგრამ ის რაღაცა სტილშიც იყო, ზუსტად ის სტილში გავაკეთეთ.